Mandatistul Zbrzolan Badri Djaparidze Saidum Lushehuedraze Mihuan Archevne Bisirogorčan Schola Perichteba. Patriot Alliance is leaders who deba imparte is lideri Romelic Upruadre Mis Ara Constituție Uradgamuc Hadeba Smoit Hoda. Tamput Neblisamna Bijuma Gundic Dabnie de Bartni Orebic. Uprometic it hoak i Djaparidze sa argument magaci in Armucitarum Sajarot Schoada Schopolu Semho Politicoseps Didichnis Natsno Bobaga Shirept. Sopoberidze Siușete. Ძველ ნაცნობთან შესახვედრად ბადრი ჯაფარიძემ მაინც და მაინც ჩვალედური არჩევნების კამპანიისას მოიცალა და მაინც ამტკიცებს, რომ საუბრის თემა საარჩევნო მარათონი არ ყოფილა. Ამის მტკიცება აზრს კარგავს მაშინვე, როცა ჯაფარიძე ჟურნალისტების კითხვაზე პასუხს აგრძელებს, რომელსაც სწორედ არჩევნებამდე მივყავართ. Ირმა თვითონ თქვა, რომ არ აყენებენ რუსთავში კანდიდატს, დავამსხვრიოთ ეს ტრადიცია, რომ ადამიანები თუ სხვადასხვა პოლიტიკურ პლატფორმებს მიეკუთვნებიან, ამის გამო ერთმანეთს არ ესაუბრებოდნენ. Ასეთი შეხვედრების უმეტესობას ლელოს ლიდერი საკუთარი პარტიის ოფისში მართავს. გამონაკლისი ირმა ინაშვილთან გასაიდუმლოებული აუდიენცია იყო, რომელიც ოფისის ნაცვლად ამ ბუტიკ სასტუმროში შედგა. Როცა არჩევნები ახლოვდება, როგორ ჩანს პოლიტიკური გემოვნება ძაზრს კარგავს, თუმცა ჯაფარიძე ინაშვილის შეხვედრით ლელოში ყველა კმაყოფილი არ არის. საბაბუა ძეღია და ამბობს, რომ პატრიოტთა ალიანსი მისთვის მიუღებელი პარტია, მიზეზი ამ პარტიის საგარეო ორიენტაცია. Badri Djaparidzem თქვა, რომ ეს შეხვედრა არ შეეხებოდა რუსთავის კამპანიას, ამიტომაც მე არ მაქვს საფუძველი, რომ სხვაგვარად ვივარაუდო რაიმე. Პატრიოტთა ალიანსი ჩემთვის მისაღები პარტია ნამდვილად არ არის. Ირმა ინაშვილთან გასაიდუმლოებულ შეხვედრას განსხვავებული შეფასებები მოჰყვა ჯაფარიძის მხარდამჭერ პარტიებში. Ამ კომუნიკაციამ განსაკუთრებული დაბნეულობა ნაციონალურ მოძრაობაში გამოიწვია. სააკაშვილის პარტიაში პატრიოტთა ალიანსთან მიმართებაში რადიკალური განწყობები აქვთ. Matam ჭიდრო ურთიერთობას ნამდვილად ვერც ერთი მიზანი ვერ გაამართლებს ამ ნაბიჯს. Ვინ ვისთან შეხვდება, მეგონი ეს არის თვითონ გადასაწყვეტ სუბიექტების, მე ახლა არ დავიწყებ რევიზიას, უნდა შეხვდეს თუ არ უნდა შეხვდეს. ლელო ქართული ოცნებისთვის ნაციონალური მოძრაობის სატელიტი პარტიაა, შესაბამისად მათგან არათანმიმდევრულობა არ უკვირთ. ჯაფარიძე ინაშვილის შეხვედრა მართველი გუნდისთვის სასოწარკვეთილი პარტიის საგარეო ორიენტაციის ლუსტრაცია. Მათ მიერ გაცხადებული პოზიციები და მოსაზრებები არანაირად არ შეიძლებოდა ყოფილიყო თანხვედრაში მათივე ლოგიკით პატრიოტთა ალიანსთან, თუმცა ეს ადამიანები ყველაფერს კადრულობენ. არ არის პატიოსანი დამოკიდებულება, როდესაც პოლიტიკაში თუნდაც საგარეო ორიენტირებთან მიმართებაში ასეთ დიამეტრალურად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ორგანიზაციები იწყებენ თანამშრომლობას, აი მისოთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ერთ კონკრეტულ რეგიონში არჩევნებში რაღაც წარმატების შესაძლებლობები გაზარდონ. მათი პროდასავლურობა სრულად ეჭვის ქვეშ უკვე ძალიან ნათლად დგება, არა მხოლოდ ჩვენთვის, ჩვენ ეს ისედაც ვიცოდეთ და მათი ამორჩევლისთვისაც იმ პირობებში, როდესაც ისინი უკვე ღიად თანამშრომლობენ პარტიასთან და პოლიტიკურ ძალებთან, რომლებსაც პრორუსულს უწოდებდნენ. ერთი მანდატისთვის ბრძოლამ და პარლამენტში დაბრუნების სურვილმა ბადრი ჯაფარიძე ყველაზე ადრე ნაციონალურ მოძრაობასთან მიიყვანა. Როგორც ჩანს, არჩევნებში გამარჯვების სურვილი უფრო დიდია, ვიდრე საკუთარი სიტყვის ერთგულება. Და სოფო ბერიძე გვერდდება. Სოფო, თუ ახსოვს ბადრი ჯაფარიძეს ბოლოს, როდის ნახა ძველი და კარგი ნაცნობი მეგობარი? Levan, შეიძლება ითქვას, რომ ეს ჩვენ გავახსენეთ ლელოს ლიდერს და როგორც ჩვენ კითხვაზე პასუხად ბადრი ჯაფარიძემ თქვა, ასეთი პირისპირი კომუნიკაცია ბოლოს გუშინდელ დღემდე ირმა ინაშვილთან 2020 წლის მიწურულს ჰქონდა, მაშინ როდესაც შეიძლება ითქვას, ყველა ოპოზიციური პარტიები ერთმანეთთან აქტიურ კომუნიკაციაში იმყოფებოდნენ და მაშინდელი საუბრის და მსჯელობის მთავარი თემა ოპოზიციის პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი იყო. ეს ის ირმა ინაშვილია, რომელმაც ბადრი ჯაფარიძესთან შეხვედრის შემდეგ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა წერილი, რომლის ხელმომწერიც თავადაც არის და წერილი იწყება ასეთ: თქვენო აღმატებულებამ, ბატონო პრეზიდენტო, არც მეტი არც ნაკლები, მიმართვის ადრესატი გახლავთ ვლადიმერ პუტინი, ანუ სწორედ ასე მიმართავს ირმა ინაშვილი რუსეთის პრეზიდენტს. ბადრი ჯაფარიძე ამბობს, რომ საგარეო საკითხებში იდეოლოგიურად მნიშვნელოვანი სხვაობა აქვს პატრიოტთა ალიანსთან, თუმცა იქვე აზუსტებს, რომ ასეთი განსხვავებების მიუხედავადაც დროა პოლიტიკოსებმა ერთმანეთთან ისაუბრონ.